რაც დავბიდით, იმაზე მეტს ვაკეთებთ და იმაზე მოკლე დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავაოცოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრი აქვს ძალიან. იაპონური ვაშა გადაცემიდან. ეს არის ვაშა გადაცემა სპეციალური გამოშვებით თენგიზ გოგოტიშვილთან. და სანამ გავაგრძელებთ, აუცილებლად მოიწონეთ და გამოიწერეთ YouTube-ზე, Facebook-ზე, Instagram-ზე ან TikTok-ზე. მე არ ვიცი რა არ მოგწონთ და რატომ ხართ უკმაყოფილოები. კაცმა ძლივს. მმართველობის მე-13 წელს დაიწყო საარჩევნო დაპირებების შესრულება. თქვენ კიდევ მაინც არ მოგწონთ. ჯერ კიდევ 2024 წელს საარჩევნო კამპანიის მიმდინარეობისას ბორია ივანიშვილმა ღიად და პირდაპირ თქვა, რომ აპირებდა ნაციონალური მოძრაობის აკრძალვას. ერთი წელი იმუშავა, იღვაწა, იფიქრა, წერა და როგორც იქნა, ახლა მიიყვანა საქმე იქამდე, რომ მართლა აპირებს ნაციონალური მოძრაობის და როგორც ამბობენ, კიდევ 10-მდე სხვა პარტიის აკრძალვას. ამ გადაწყვეტილებას ბუნებრივია სჭირდება პარლამენტად წოდებული მისი რაზმეულის გადაწყვეტილება, მაგრამ ყველამ ვიცით, რომ ეს პარლამენტი, ეს რაზმეული ამ გადაწყვეტილებას არ დაახანებს და ყველაფერს აუწევს ხელს, რასაც ბორია ივანიშვილი მისცემს დასამტკიცებლად. მაგრამ რა კანონიც არ უნდა მიიღონ, რა დადგენილებაც არ უნდა მიიღონ, ეს დადგენილება აუცილებლად იქნება კონსტიტუციის საწინააღმდეგო და არა უბრალოდ კონსტიტუცია შეეწინააღმდეგება, არამედ შეეწინააღმდეგება ყველა პრინციპს, რომელზეც ეს კონსტიტუცია არის აგებული, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში. სწორედ ამაზე ვისაუბრებ დღეს ლევან ალაფიშვილთან, იურისტთან, რომელიც ამ საკითხში ჩვენზე უფრო ღრმად გაერკვა. ლევან, გამარჯობა. დიდი მადლობა ამ ინტერვიუსთვის. ძალიან რთული საკითხი გვაქვს დღეს განსახილველი, მძიმე საკითხი. ერთის მხრივ პარტიების აკრძალვა და შემდეგ უკვე ამ პარტიების მომხრეების, ამ პარტიების წევრების აკრძალვა ფაქტიურად, მათთვის ყველაფერის აკრძალვა, მათთვის პერსპექტივის ჩაკეტვა. არის უფლებები, რომლებიც აღიარებულია როგორც ჩვენი კონსტიტუციით, ასევე საერთაშორისო აქტებით ადამიანის უფლებების სფეროში. იქნება ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაცია თუ ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენცია. უფლებები აღიარებულია და დაცულია. რა თქმა უნდა, ამ უფლებების შეზღუდვა შესაძლებელია, მაგრამ ის რომ ადამიანს უფლება არ ქონდეს, ან ჩამოერთვას უფლება, ამას ძალიან მაღალი ლეგიტიმაცია სჭირდება და თვითონ კონსტიტუცია ისიც დროში და გარკვეული პირობების შეზღუდვით და დროით შეზღუდული წესით შეიძლება განსაზღვრავდეს. და არა ის, რომ კონკრეტულმა პოლიტიკურმა ჯგუფმა დროის კონკრეტულ პერიოდში ჩათვალოს, რომ მის პოლიტიკურ ოპონენტებს შეიძლება ჩამოართვას კონსტიტუციით გარანტირებული უფლება და წარმოდგენილი ინიციატივა სხვა არაფერი არ არის, თუ არა უფლების ჩამორთმევა. ნახეთ, კონსტრუქცია ესეთია, რომ სასამართლოც კი პრაქტიკულად არ მიიღებს მონაწილეობას ამ საკითხების გადაწყვეტაში და ის კონკრეტულ პირს ან პირთა ჯგუფს, კონკრეტული პოლიტიკოსების, ასე ვთქვათ, მიხედულებისამებრ, სავარაუდოდ, ასე ვთქვათ, კანონი ჩამოართმევს ამ უფლებას. და შესაბამისად, ეს არ არის დემოკრატიული სტანდარტი, მათ შორის არც ჩვენი კონსტიტუციით გარანტირებული სტანდარტი და არც კიდე საერთაშორისო აქტებით გარანტირებული სტანდარტი. ლევან, ვის აქვს ქართული კანონმდებლობით უფლება ადამიანს აუკრძალოს პოლიტიკური მოღვაწეობა? თუ აქვს ზოგადად ვინმეს ასეთი უფლება და თუ აქვს რამდენი ხნით ან რა პირობებით, რის სასჯელად, რა დანაშაულისთვის? მაგალითად, თვითონ კონსტიტუცია საქართველოზე ვიმსჯელოთ, თვითონ კონსტიტუცია ამბობს, რომ სამხედრო მოსამსახურეებს უსაფრთხოების სამსახურის სპეციალური დაწესებულებების წარმომადგენლებს შეზღუდული აქვთ პოლიტიკური პარტიების წევრობა, ეკრძალებათ, ან შეზღუდული აქვთ პოლიტიკური გაერთიანებების საჯარო შეკრებებში მონაწილეობა, ხო სწორია? ნახეთ, ყურადღება მიაქციეთ, თავად კონსტიტუციამ შეზღუდა და არა სხვა ვინმე. ხო? მათ შორის არც პარლამენტს აქვს, უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოს აქვს სხვაგვარი რაიმეს დაწესების უფლება და არც სასამართლოს. კონკრეტული პირი შევიდა სამხედრო ძალებში, მას ავტომატურად, ასე ვთქვათ, კონსტიტუციურად ეზღუდება პოლიტიკური პარტიის წევრობის უფლება. სასამართლოს შეუძლია ამ გადაწყვეტილების მიღება? არის მეორე შემთხვევა, როდესაც სასამართლოს გადაწყვეტილებით. შესაძლებელია რაიმე უფლება შეიზღუდოს, ხო? ყველაზე კარგი მაგალითი, რომელიც პრაქტიკულია და დღესაც მოქმედია, არის თანამდებობის დაკავების ან საქმიანობის შეზღუდვის უფლება. ოღონდ, მაგალითად, თუ კი მე ჩავიდინე რაიმე თანამდებობრივი დანაშაული ან სხვა ტიპის დანაშაული, რომელიც საჯარო აქტივობასთანაა დაკავშირებული, სასამართლო თუ კი ჩათვლის, რომ მე დამნაშავე ვარ და გარდა ძირითადი სასჯელისა, მაგალითად, ლევანს მიესაჯოს თავისუფლების აღკვეთა 2 წლის ვადით. საპატიმროში მოხდით, ხო სწორია? ამის გარდა დამატებითი სასჯელიც უნდა გამოიყენოს და დამატების სასჯელად იტყვის ლევანს აეკრძალოს ან შეეზღუდოს 2 წლით ის რა ქვია თბილისის მერის ან ზესტაფონის მერის თუ სხვა ასე ვთქვათ მაგალითად მინისტრის თუ სხვა საჯარო თანამდებობის დაკავების უფლება 2 წლის ვადით. ოღონდ ესეც ვადიანია, ესეც სასჯელია, მიხვდით? ანუ ერთ შემთხვევაში თვითონ კონსტიტუცია უნდა ზღუდავდეს ამ უფლებას და ეს სასჯელი არ არის, მაგრამ მეორე შემთხვევაში ეს შესაძლებელია შეიზღუდოს სასამართლო კონტროლით კონკრეტულ შემთხვევაში კონკრეტული პირების ადამიანების მიმართ და თუ კი სასამართლო ჩათვლის, რომ ძირითადის გარდა სხვა დამატებითი სასჯელიც უნდა იქნეს გამოყენებული. ბოლო პერიოდში, რა ვიცი, გახმაურებული პოლიტიკოსთა მიმართ გამოტანილი განაჩენები ამის საუკეთესო მაგალითია, ხო? როდესაც მაგალითად ის რა ქვია, არ ვიცი, თბილისის მერის თანამდებობა, ის საჯარო სამსახურში თანამდებობის დაკავების უფლება აუკრძალეს ოპოზიციური პარტიების გასამართლებურ წარმომადგენლებს, ხო? როგორც 2014 და აი ამ წლებში ასევე ბოლო პერიოდში, ხო, სწორია პოლიტიკოსთა მიმართ გამოტანილ განაჩენებს თუ კი ნახავთ, იქ შეხვდებით ამდაგვარ ჩანაწერს. და ეს კონსტიტუციურია, რა თქმა უნდა, ოღონდ სასამართლო კონტროლით ხორციელდება. ის რაც შემოთავაზებულია, არც კონკრეტულია, არც სასამართლო კონტროლით ხორციელდება, იმიტომ რომ სასამართლო საერთოდ პრაქტიკულად გამორიცხულია ამ ყველაფრისგან და გარდა მაგისა ინდივიდუალიზებული არა, ეს სასჯელია თუ რა არის, ამასაც არ ამბობენ, თუმცა სინამდვილეში ეს სასჯელია. ივანაშვილის პერიოდში ცოტა უხერხულია ჩემთვის პირადად სასამართლოს დამოუკიდებლობაზე საუბარი, მაგრამ ვთქვათ, მურუსიძე ჩიტმა წაიღო, მისი კლანი ქარმა წაიღო და სასამართლო მართლა დამოუკიდებელი გახდა. ამ სასამართლოს შეიძლება მსჯელობა კონკრეტული ადამიანებისთვის პოლიტიკური პერსპექტივის სრულ ჩახურვაზე. საბოლოოდ. ჩავთვალოთ, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ რომელიმე პარტიის აკრძალვის შესახებ გადაწყვეტილება მიიღო. ჩავთვალოთ თეორიულად, ხო? მაგრამ ეს წევრებს რანაირად შეეხება? ორი წევრი რო წარმოვიდგინოთ, ერთი აქტიური პოლიტიკური და ძალიან მშვიდობიანი და ასე შემდეგ იმ პარტიის წევრი, ან აფილირებული, დაკავშირებული პირიო, ხო ამბობს? და მეორე, დავუშვათ მმართველი ორგანოს, ანუ წარმომადგენლობაზე და ხელმძღვანელობაზე უფლებამოსილი პირი. აი ამ უწყინარ პროფესორს. მხოლოდ იმიტომ, რომ პარტიის წევრია, შეიძლება სასჯელი დაედოს. ისე რომ მისი ქმედება არავის არ შეუფასებია. ვინ არის შემფასებელი დემოკრატიული სტანდარტების შესაბამისად დემოკრატიულ სახელმწიფოში? მხოლოდ და მხოლოდ სასამართლოა შემფასებელი. მაგალითად ლევან ალაფიშვილი თუ არის აი პატრიოტ მშრომელთა ის რა ქვია პარტიის წევრი, რომლის საქმიანობას საკონსტიტუციო სასამართლომ აკრძალა, ლევანზე ავტომატურად ვერ გავრცელდება ეს აკრძალვა, თუ კი ლევანს არ აქვს ქმედება ჩადენილი. ეს ორჯერ ორი ოთხია ნებისმიერი საჯარო სამართლის სპეციალისტისთვის. რას ნიშნავს დაკავშირებული პირი? ჩვენ ვიცით, რომ ქოცისთვის ნაციონალურ მოძრაობასთან და ოპოზიციასთან ყველა არის დაკავშირებული, დაწყებული deep state-ი, დამთავრებული სამოქალაქო სექტორით ან მედიით, რომელიც მათ არ მოსწონს. ჩვენ ყველას აგვკრძალავენ, ყველას გაგვაჩერებენ, ყველას გაგვყინავენ დროში. კანონით განსაზღვრული არის დაკავშირებული პირების კატეგორია. როგორც წესი, ეს არის სისხლის სამართლის საქმეებზე. შესაძლებელია ადმინისტრაციულზეც იყოს. ესა, მაგრამ პოლიტიკურ გაერთიანებებთან მიმართებაში როგორ შეიძლება არ გონივრული იყოს დაკავშირებული პირის ცნების შემოღება? ვერ განსაზღვრავ. საჯაროდაც ცნობილია ახლა და შესაბამისად ყველა ოჯახებში ვართ, ხო? შეიძლება ერთ ოჯახში ორი სხვადასხვა ასე ვთქვათ, პოლიტიკური გემოვნების ადამიანი არსებობდეს და წარმოიდგინეთ, ერთთან დააკავშირო მეორე. ისე რომ მას არათუ არანაირი ბრალი ან. აქტიური მოქმედება არ აქვს განხორციელებული, არამედ წინააღმდეგობაშია მასთან. აი როგორ შეიძლება ხო ეს ხო სამართალს გონს მიღმაა უბრალოდ, ხო, თუმცა ამაზე სამწუხაროდ გვიწევს მსჯელობა. ასე რომ დაკავშირებული პირი პოლიტიკურ პარტიებთან დაკავშირებით ძნელია ასე ვთქვათ წარმოვიდგინო. შეიძლება ესეთი რაღაც დაუშვან თვითონ მმართველი პოლიტიკური პარტიის წევრებმა, რომ ადამიანს, რომელსაც სახლში ყავს მცირეწლოვანი შვილი, რომელიც ჯერ არ არის 18 წლის და პოლიტიკური საქმიანობის უფლება ჯერ არ აქვს. იმ თავითვე შეზღუდული ქონდეს პოლიტიკური პარტიებში გაწევრიანების და პოლიტიკურ ცხოვრებაში მონაწილეობის უფლება. 18 წლის გახდება თუ არა ის უფლება შეზღუდული იყოს და როგორც დაკავშირებული პირი. ეს შესაძლებელია, ეს მიაჩნიათ შესაძლებლად, მაგალითად 10 წლის ბავშვს წინასწარ განუსაზღვრონ სასჯელი? რა, ოჯახის წევრია, მათი ლოგიკით დაკავშირებულ კატეგორიაში შეუძლიათ გაიყვანონ, ხო სწორია? თუ ეს არ არის სწორი, მაგ შემთხვევაში გამოდის, რომ ინდივიდუალიზაცია აქტუალური ყოფილა, სასამართლო კონტროლი აქტუალური ყოფილა და თუ აქტუალური ყოფილა, მაშინ უარს რატო ამბობენ ამაზე? და ამ დილემას როგორ გადალახავენ? თუ უბრალოდ ფეხებს დაიკიდებენ, ჩვენ ვიზამთ და მერე თქვენ რაღაცას იზამთ ამ ლოგიკით. იქნება, როგორ ვთქვა, კუდიანებზე ნადირობა, პოლიტიკურ ოპონენტებზე ნადირობა და ამის საფუძველს ჯერ კიდე კანონპროექტია და გუშინდელი და წინა დღეების განცხადებები გვაძლევს, რომ ერთ-ერთმა თქვენმა კოლეგამ ჰკითხა, თუ სწორად მახსოვს პარლამენტის თავმჯდომარე, შეიძლება ვცდები, მაგრამ ხელმძღვანელი იყო მმართველი პარტიისა. როგორ მოახდენთ იდენტიფიკაციას თვითონ წევრებისასო და მით უმეტეს მასთან დაკავშირებული პირების, ამ პარტიასთან დაკავშირებული პირებისასო და ჩვენ ჩვენ შეხედულებებს წარვადგენთო და ვის წარუდგენს? საკონსტიტუციო სასამართლო ინდივიდუალურ საქმეებს არ განიხილავს. კანონპროექტში წერია, რომ სასამართლო არ განიხილავს ამ ყველაფერსო. ესე იგი გამოდის რა, რომ მმართველმა პოლიტიკურმა ძალამ თვითონ მისმა წარმომადგენლებმა უნდა მოახდინონ იდენტიფიცირება ათასობით პარტიის წევრისა, როგორ? ანუ მკვდრადშობილია, ტექნიკურადაც ვერ აღსრულდება. შეუძლია თუ არა საკონსტიტუციო სასამართლოს იმსჯელოს ყველა ამ 10 თუ რამდენი პარტიაც იქნება, ყველა ამ პარტიის წევრზე, მათ მომხრეებზე, რა ვიცი, ვინც ხმას აძლევდა ოდესმე მილიონობით ადამიანზე. აქვს თუ არა ამის რესურსი, შეუძლია თუ არა იმსჯელოს ამ ადამიანების დანაშაულზე, იმიტომ რომ ხმა მისცეს და აუკრძალოს მათ პოლიტიკური მოღვაწეობა. საკონსტიტუციო სასამართლოს შეუძლია თუ არა იმსჯელოს კონსტიტუციიდან გამომდინარე კონკრეტული ადამიანების მიმართ, ხო? პასუხი ჩემი პოზიციით და მე მგონი არ ვარ მარტო ამაში, არის რომ საკონსტიტუციო სასამართლოს პოლიტიკურ პარტიებთან, პოლიტიკურ პარტიებში გაწევრიანების უფლებასთან მიმართებაში მანდატი არ აქვს, რომ მიიღოს რაიმე გადაწყვეტილება. კი ბატონო, პარტიების საქმიანობის აკრძალვასთან მიმართებაში შესაძლებელია, მაგრამ ინდივიდუალურ წევრებთან მიმართებაში მას რაიმე მანდატი არ აქვს. თუ დემოკრატიულია, მაშინ ეს დემოკრატიულობა დაადასტურონ ვენეციის კომისიისთვის გადაგზავნისთვის. და ვნახოთ რას იტყვის ვენეციის კომისია ამ გვარ გადაწყვეტილებაზე. არა, ვენეციის კომისია მე მგონი უკვე გამოირიცხა, ისე ლანძღავენ ამ ბოლო დროს დაწყებული პაპუაშვილით და ქვემოთ, რომ მე მგონი კი არა ზუსტად გამორიცხულია ეგ ამბავი, აღარ მიმართავენ. კონსტიტუციური ჩანაწერი აი ამ დაგვარი ცვლილებების შემთხვევაში ის 78 მუხლი კონსტიტუციისა აბსოლუტურად ფიქციად იქცევა, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ რასთან გვექნება საქმე კონსტიტუციურ გადატრიალებასთან. როგორც აღვნიშნე, კონსტიტუცია უფლების ჩამორთმევის უფლებას არავის არ აძლევს, უფლება კონსტიტუციამ მოგვანიჭა, აღიარებულია უფრო სწორად, არა მხოლოდ კონსტიტუციით, შესაძლებელია მისი შეზღუდვები, ხო? ამაზე შესავალში ვისაუბრეთ. და ამის მიუხედავად, ერთ მხარე, აი ამ ინიციატივის კანონად ქცევის შემთხვევაში ერთ მხარეს რჩება კონსტიტუცია და კანონებით კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფი ცდილობს და შეეცდება მომავალში, რომ წაგვართვას კონსტიტუციით მონიჭებილი უფლებები, ჩამოგვართვას. ლევან, სხვა აკრძალვებიც კიდეა ჰაერში, კიდევ უფრო დრაკონული თუ არანაკლებ დრაკონული, არ ვიცი როგორ დავახასიათო. აი მომდევნო ესეთი ცვლილება, რასაც ეხლა საჯაროთაა და ამიტომ მაგალითადაც გამოდგება, არის ფინანსურ დანაშაულებზე ქვეყნიდან საქართველოს მოქალაქეებისთვის ქვეყნიდან გასulis აკრძალვის დაწესება რომ უნდათ. თან ის რა ვქვი, ისევ სასამართლო კონტროლის გარეშე, ესეც ხაზს უსვამ, ანუ ანალოგიურ გარკვეულწილად არის და ის რა ქვია, კონკრეტული ლეგიტიმური მიზნის გარეშე. უვადოდ, რაც მთავარია. კონსტიტუცია ამბობს, რომ ეს უფლება, გადაადგილების უფლება შეგიძლია შეზღუდოო, მაგრამ საფუძველი უნდა ქონდესო სასამართლო კონტროლითო. ესენი ამბობენ, აი ამ მეორე ინიციატივაში არა. სასამართლო საერთოდ არა, არც დაგვჭირდებაო და ღიად ამბობენ ამას. სასამართლო არც უნდა გვჭირდებოდეს და ის რა ქვია, დროით განუსაზღვრელი უნდა იყოს. ეს სხვა არაფერია თუ არა სასჯელი. სამოქალაქო სექტორზე პროჭორვილელები ძალიან დიდი ხანია კბილებს ილესავენ და ისე აქვთ ეს კბილები გალესილი, რომ არ მგონია ახლა ეს შანსი ხელიდან გაუშვან. კონსტიტუციით დაცული გაერთიანების უფლება შინაარსობრივად მოიცავს ორი ტიპის გაერთიანების უფლებას: პოლიტიკური გაერთიანების უფლება და არაპოლიტიკური გაერთიანების უფლება, რომელსაც არასამთავრობო ორგანიზაციები ქვია. ეს თუ პოლიტიკურ გაერთიანებებთან მიიღეს, მაშინ წინ რაღა დაუდგება მმართველ პოლიტიკურ ძალას, რომ აი ამ წევრობაზე დაფუძნებულ არაპოლიტიკურ, არასამეწარმეო, ანუ არასამთავრობო ორგანიზაციებთანაც ანალოგიური გადაწყვეტილება მიიღოს. ლევან, საიდან მოიტანეს ეს კანონი? სად აქვს ამ კანონს ანალოგი? ევროპაში, აზიაში, აფრიკაში? ვისგან გადმოწერეს, სად ისწავლეს, რომ შეიძლება ათობით პარტიის აკრძალვა და ყველა პარტიის ყველა მომხრის აკრძალვა? რატო არ არის, ნახეთ? არის ქვეყნები, არადემოკრატიული ქვეყნები, სადაც პირდაპირ ამბობენ, რომ არა, უბრალოდ არ არის, აკრძალულია ყველაფერი და არის ერთი პარტია. არ დავასახელებ, რა მნიშვნელობა აქვს. ოღონდ იმათ არც აქვთ პრეტენზია, რომ ევროკავშირში გაწევრიანება 2030 წლისთვის აქვთ დაგეგმილი, დემოკრატიულ რეფორმებს ახორციელებენ და წინ მიდიან. მივხვდით? ანუ დღევანდელი მოცემულობა არის რა, რომ მმართველი პოლიტიკური ძალა ცდილობს შეინარჩუნოს, ეგრეთ წოდებული შეფუთვა დემოკრატიულობისა, რომ აი დემოკრატიული ვარ, მაგრამ რეალურად განახორციელოს არადემოკრატიული ქვეყნების, უბრალოდ გადმოიღოს არადემოკრატიული ქვეყნების მაგალითი რა. ძალიან საშიში პრეცედენტი იქნება რეალურად. საქართველოში 1991 წლის 21 აგვისტოს კონსტიტუციური წესით სხვათა შორის საქართველოს უზენაესმა სასამართლომ აკრძალა საქართველოს კომუნისტური პარტია. მიუხედავად ამისა, დღესაც ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია შევიდეს რეესტრში, საჯაროა ეს მონაცემები და მინიმუმ სამი ასეთი, ის რა ქვია, პარტია რეგისტრირებულია. და არათუ რეგისტრირებულია დღეს, ანუ წევრებიც ყავს, ხო, რადგან რეგისტრირებულია. ორი აქტიურიცაა, თუ სწორად მახსოვს. არათუ რეგისტრირებულია, არამედ საქართველოს კომუნისტურ პარტიას არჩევნებშიც აქვს მონაწილეობა მიღებული აი ამ აკრძალვის შემდგომ და უმაღლეს წარუმადგენლობით ორგანოში სამი თუ ოთხი დეპუტატიც ყავდა, არ მახსოვს ზუსტად რა მნიშვნელობა აქვს ამას. მივხვდით, თუ კი ეს ეფექტური იქნებოდა და აღსრულებადი იყო, მაშინ რა უშლიდა, ან დღეს რა უშლის, ასე ვთქვათ, ხელისუფლებას, რომ გაევრცელებინა ეს შეზღუდვა და ის რა ქვია, წასულიყო ამ გზით. რა ერთადერთი ხო, იმიტომ რომ არ იყო ეფექტური განზრახვა, როგორც ჩანს, მმართველი პოლიტიკური ძალისა არის არა იმდენად პარტიის ყველა წევრის მიმართ, ასე ვთქვათ, რაღაც ღონისძიებების გატარება, მით უმეტეს იციან, რომ ვერ შეძლებენ ამას, თვითონვე იციან, დარწმუნებული ვარ ამაში, არამედ ის ეგრეთ წოდებული, ვინც ჩანან და ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, ზედა მმართველობითი თუ ლიდერები არიან, აი მათ მიმართ ანგარიშსწორების, ასე ვთქვათ, განხორციელება ნაწილი გისოსებს მიღმა, მაგრამ ხვალ გამოვლენ ისინი და შესაბამისად რაღაც უნდა მოიფიქრონ, ხო, ანუ პოლიტიკური, ეს რა ქვია, ველი ასე გასუფთავდეს. ეს პოლიტიკურად მოტივირებული გადაწყვეტილება მგონია უფრო და სხვა არაფერი. ლევან, არც ერთი არ ვართ ჩვენ ფიზიკოსები, მაგრამ ამდენი ფიზიკა ორივემ ვიცით, რომ დახურული ქვაბი ფეთქდება. თუ პატარა სარქველი არ დაუტოვე, დუღილი აუცილებლად ააფეთქებს. იგივე ხდება ხოლმე პოლიტიკაშიც. მოქალაქეების გარეშე არ არსებობს სახელმწიფო. და შეუძლებელია მუდმივად ასე გაგრძელება, ხალხი დაიბრუნებს იმ ძალაუფლებას, რა თქმა უნდა, ჩემი აზრით ეს უნდა მოხდეს რთულია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დემოკრატიის ფარგლებში და ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაციით განსაზღვრული უფლების ასე ვთქვათ, არ გამორიცხვით, მხედველობაში მაქვს მშვიდობიანი, ანუ ჯანყის უფლება ეგრეთ წოდებული და შესაბამისად დაბრუნების შემდგომ რა ელით? თავისივე მიღებული კანონით რომ გაასამართლონ მერე? ან რითია ის რა ქვია დაზღვეული დღევანდელი ის რა ქვია მმართველი პოლიტიკური ძალა, რომ დავუშვათ ხვალ ზეგ მაზეგ, რა ვიცი, არჩევნების გზით მას არ შეცვლის სხვა მისნაირი ან ასე ვთქვათ მის პოლიტიკურ ლიდერისთვის მისაღები ძალა. უბრალოდ ჩაანაცვლებს აი ესე. როგორც არჩევნები დაერქმევა, დავუშვათ 2000 ეხლა 2026-ში უწევს ხო თუ 2028-ში. მაგალითად აღარ მოეწონება ეს ჯგუფი, პოლიტიკური ჯგუფი,. დისკრედიტირებულია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და უბრალოდ ჩაანაცვლებს. არ გვინახავს სამდაგვარი, გვინახავს, ხო სწორია? მერე რა ხდება? ამაზე ხო უნდა დაფიქრდნენ. დიდი მადლობა ამ ინტერვიუსთვის, დიდი მადლობა ანალიზისთვის და წარმატებები თქვენ და წარუმატებლობა ქართულ ოცნებას ამ თავის ბრიყულ და დრაკონულ იდეებში. დაბრო პაჟალავაც რუსეთშიო, იტყვით თქვენ და არ იქნებით მართლები, იმიტომ რომ რუსეთში აკრძალულია ძალიან ბევრი მოძრაობა და ძალიან ბევრი ადამიანი. აკრძალულია LGBT მოძრაობა მაგალითად. აკრძალულია YouTube-ი, აკრძალულია საზოგადოება მემორიალი, მაგრამ პოლიტიკური პარტიებიდან აკრძალულია სულ 3 თუ 4. ისიც მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ მათ საკუთარ პროგრამაში, პროგრამულ დოკუმენტებში დაფიქსირებული ჰქონდათ შავი თეთრზე, რომ ისინი ებრძვიან რუსეთის ტერიტორიულ მთლიანობას. ამიტომ რუსეთმა ეს ორგანიზაციები ბუნებრივად აკრძალა. აი ბელარუსი კი წავიდა სხვა მიმართულებით. 2023 წელს ბატიამ მიიღო ახალი კანონი პოლიტიკური პარტიების შესახებ. შესაბამისად მოითხოვა ხელახალი რეგისტრაცია პოლიტიკური პარტიებისა და მაშინ არსებული 15 პარტიიდან 2023 წელს სულ 15 პარტია იყო, იმ 15 პარტიიდან რეგისტრაცია გაიარა სულ 4-მა. დღეს ბელარუსში არის 4 ოფიციალური პარტია და რა თქმა უნდა ოთხივე მხარს უჭერს პრეზიდენტ ლუკაშენკას და მის მეშვიდე ვადას, მმართველობის მეშვიდე ვადას. ამიტომ ბელარუსული მოდელი გაცილებით უფრო ახლოს არის ივანაშვილთან, ვიდრე რუსული. 82% ქართულ ოცნებას, ერთი ხმა ან ორი ხმა იმ ვითომ გირჩს, აი ეს იაგო და კიდე 1 2 3 დაბოლილი ხო ბეგლეჯიაშვილი რო ყავს. ყველა დანარჩენი პარტია კი ლელოს და გახარიას მაგალითად წინადადება მიეცემა და შესაძლებლობა ექნებათ რომ დაამტკიცონ საკუთარი ლოიალურობა და დაპირდნენ დიდ ხაზზე ის, რომ გახდებიან სისტემური ოპოზიციის ნაწილი. როგორც რუსეთში სპრავედლივაია რასია ან რომელიმე სხვა პარტია. რომ არასოდეს არ ექნებათ პრეტენზია რეალურ კონკურენციაზე, რეალურ ძალაუფლებაზე, სამაგეროდ ყოველთვის იქნებიან თანახმანი იმ ერთ ან ორ ადგილზე, რომელსაც მათ დიდი ბატონი ასე გადაუგდებს. თუ ამას ვერ დაამტკიცებენ, თუ ამის პირობას არ დადებენ, მაშინ მათაც ისევე აკრძალავენ, ისევე გააუქმებენ, როგორც ნაციონალურ მოძრაობას და როგორც ამბობენ კიდევ 10 პარტიას. მე დარწმუნებული ვარ, რომ ბორია ივანაშვილი ზუსტად ამისკენ მიდის, იმიტომ რომ არც სინდისი დაუშლის და არც სამკუთხედი ტვინი. ეს იყო ვაშე გადაცემა, სპეციალური გამოშვებით თენგიზ გოგოტიშვილთან. გვიყურეთ, მოგვიწონეთ და გამოგვიწერეთ ნებისმიერ პლატფორმაზე, YouTube-ზე, Facebook-ზე, Instagram-სა და TikTok-ზე. რაც დავბედით, იმაზედაც ვაკეთებ და იმაზე მოკლედ დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავალოცოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრი აქვს ძალიან. დიაპაუნი მაშინ გადაცემა და.